მართლმადიდებელ ქრისტიანებს გილოცავთ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისა და მარადქალწულ მარიამის შობას. ამ დღეს განსაკუთრებით ვულოცავ ციხე საპატიმროებში გამოკეტილ ქალებს და სინდისის პატიმრებს, რომლებიც განსაკუთრებით ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაში ასეთ მოპყრობას არ იმსახურებენ. თავისუფლება მათ და ყველა პოლიტიკურ პატიმარს. თბილისობასაც სიამოვნებით მოგილოცავდით ჩემს თანაქალაქელებს და განსაკუთრებით საპატიო თბილისელებს, რომელთა შორისაც არაერთი დამსახურებული ადამიანია, მაგრამ გულწრფელი არ ვიქნები. როცა გუშინდელი დაჯილდოების ცერემონიაზე მათგან უსამართლოდ დაპატიმრებულების ნაცემი და ნაწამები თანამოქალაქეების თბილისის მუნიციპალიტეტიდან პოლიტიკური შეხედულებების გამო გაყრილი და უმუშევრად დატოვებული პროფესიონალების სოლიდარობის გამომხატველი არც ერთი ფრაზა არ მოგვისმენია. არსებული სადღესასწაულო კონტექსტის შეუსაბამობაზე ის ფაქტიც მეტყველებს, რომ დედაქალაქის ისტორიაში ყველაზე უზრდელი და ღირებულებითად არათბილისელი მერის ორგანიზებულ საპატიო თბილისელების დაჯილდოებას საპატიო ტიტუშკებიც ესწრებოდნენ.